მინსკში თვითმფრინავის გატაცება თერჯოლის რაიონის სოფელ ხვანკათის მკვიდრმა გელა სახელაშვილმა სცადა. Შემთხვევა გუშინ მოხდა, როცა ქუთაისი მინსკის რეისის ქართველმა მგზავრმა პილოტს ევროპის ნებისმიერ ქალაქში დაჯდომა მოსთხოვა და თვითმფრინავის აფეთქებით იმუქრებოდა. Საბოლოოდ თვითმფრინავი მინსკში დაჯდა, მგზავრი კი დააკავეს. Ოჯახი ამბობს, რომ ის ტერორისტი არაა და უბრალოდ ცუდი სიმთვრალე ჰქონდა. Თუმცა ნაკლებ სავარაუდოა ეს ვერსია მინსკელმა სამართალდამცველებმა გაითვალისწინონ. Თვითმფრინავის გატაცების მცდელობის გამო დაკავებული საქართველოს მოქალაქე ბელორუსის უშიშროების სახელმწიფო კომიტეტის იზოლატორში იმყოფება. გელა სახელაშვილს აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა სავარაუდოდ ხვალშეუფარდებენ. საქართველოს კონსული ბელორუსში თემურ სანაძე აცხადებს, რომ დაკავებულის ჯანმრთელობის მდგომარეობა ნორმალურია და მას თარჯიმანი და სახელმწიფო ადვოკატი ბელორუსის მხარემ უკვე გამოუყო. Სახელაშვილი მინსკში ქუთაისიდან ჩაფრინდა 732 რეისის სპორტზე მასთან ერთად 31 ადამიანი იმყოფებოდა, მათ შორის ერთი მცირეწლოვანი. გელა სახელაშვილმა მინსკში ჩაფრენამდე გამცილებლების მეშვეობით პილოტს მისწერა, რომ გეზი ევროპის რომელიმე ქალაქისკენ აიღო. წინააღმდეგ შემთხვევაში თვითმფრინავის აფეთქებით დაემუქრა. Პირველი ჩანაწერი ხომალდის მეთაურმა მაშინ მიიღო, როდესაც თვითმფრინავი დანიშნულების ადგილიდან, კერძოდ ქალაქ მინსკიდან დაახლოებით 200 კილომეტრის მოშორებით იმყოფებოდა. შემდეგ ჩანაწერებში მან არაერთხელ შეცვალა თავისი მოთხოვნები მარშრუტის შესახებ. თანამზრახველების დადგენისა და სხვა დეტალების გარკვევის მიზნით თვითმფრინავის ყველა მგზავრმა და ეკიპაჟის წევრებმა დანიშნულების ადგილზე ჩასვლის შემდეგ ფილტრაციის პროცედურა გაიარეს. Მუქარის მიუხედავად რეისი მინსკში დილის 6 საათზე ჩაფრინდა. ანტიტერორისტული სამსახურის წარმომადგენლებთან მოლაპარაკების შემდეგ სახელაშვილი სამართალდამცველებს საკუთარი ნებით ჩაბარდა. დაკავებული სავარაუდოდ ნასვამი იყო, თუმცა ავიაკომპანია ბელავიას წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ქუთაისის აეროპორტში მგზავრისთვის განსაკუთრებული არაფერი შეუნიშნავთ. Რეგისტრაციის მსვლელობის დროს იქ ჩვენი წარმომადგენელი იმყოფება მუდმივად და როგორც მან გადმოგცა, არანაირი ესეთი მსგავსი შენიშნას ის არ იმსახურებდა, არანაირად არც ნასვამ მდგომარეობაში არ იყო, როგორც ჩვენი წარმომადგენელი შეგვატყობინა, არ იგრძნობოდა და შემდეგ უკვე რა მოხდა მაგას უკვე ვერ მოგახსენებთ, თვითმფრინავში შეიძლება მან დალია იქ. დაკავებული სახლობლები მომხდარ სახელაშვილის სიმთვრალეს უკავშირებენ. მათი განცხადებით გელა მინსკში სამუშაოდ წასვლა თვეების განმავლობაში გეგმავდა და მას თვითმფრინავის გატაცება განზრახული არ ჰქონდა. უნდა წევიდეო, ამბობდა სამუშაოთო და გადაწყვეტილი ასე ქონდა, რომ უნდა წასულიყო და ბოლოს თქვამე, რომ 15 წელში წავალო. სიმთვრალეს გამო, ყველაფერი სიმთვრალეს ბრალია, არაფერი მეტი არა. ისე წყნარი ჭკვიანი რომ დალევდეს, იგი სულეთში ვერ დაიშეთ, სულეთში. იქანაც ისია მომხდარი, სპეციალი ოდკა უკიდია დასკეტული ოდკა ქუთაისში და ალბათ ჩვენსაც ხა მერე რა ვიცი. რა მოხდა ბორცზე და რატომ გადაწყვიტა გელა სახელოშვილმა თვითმფრინავის გატაცება ბელორუსის უშიშროების სამსახური დაადგენს. დანაშაულის დამტკიცების შემთხვევაში მას 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება.